se xvedra inițierebuli coțiuni partnerii scan Eurocașii scan, da, măsuri de așa americii și alte lucruri să auzi armament generi, da, bune previam tavari tema, iho, tormenti, recomandării, ce sule bise procese, rogor xedat țuien, țuieni politicuri de grupi republicale bise stată gear mașină bise am proces, rătom dar argumente bise arvart chartuli. Ziceți procesi, rătăm arsebox paraleluri procesi de rogor, credeau dăm procese bis, și este băs gaierți, ne băs ucve să comitetăm osmenze, să dăt zăt genile câteva rogorți, cartul este bis samușe o grupă bidean concretul inițiative bis să cânăm de blo proiecte bis aseve opozițism credean să cânăm de blo proiecte bis. Rătcom unde țuieni partneri bis interes șia, ro maximalurat, șesul de stormetive pocti de cu cânăm ședzlos. Statusis miheba, esaris, ჩვენი პარტნიორების ინტერესში და რა თქმა უნდა ისინი ამ პროცესს ძალიან ახლოს დააკვირდებიან და ეცდებიან მაქსიმალურად მხარი დაუჭირონ ყველას, ვინც ამ პროცესში მიიღებს მონაწილეობას. ფუჯინ ზაზაშვილის წერილს თემაზე და მე ეს მოსალოდნელი იყო, მაშინ როდესაც ჩვენ ოპოზიციის ნაწილმა ვარ განაცხადეთ სამუშაო პროცესში მონაწილეობაზე, ერთ-ერთი მთავარი არგუმენტი ჩემი მხრიდან დასახელდა, რომ პროცესი და გადაწყვეტილების მიღების მექანიზმი როგორი იქნება, არ უთქვამს ქართულოსებას, მათ შორის არ უთქვამს როგორი იქნება კრიტერიუმები, რომ ამ პროცესში ჩართული იყვნენ მაქსიმალურად ექსპერტები და არასამთავრობო ორგანიზაციები კონკრეტული თემატიკაზე მომუშავე. ისფედზე უარი არის დასტური სწორედ ამის, რომ ქართულ ოცნებას სურს პროცესი წარმართოს მხოლოდ საკუთარი ერთპარტიული ინტერესით, დისკრედიტაცია მოახდინოს ყველა იმ არასამთავრობო ორგანიზაციის და ოპოზიციური პარტიის, რომელიც არ ეთანხმება მის პოზიციებს, ეს არის ნორმალური, როდესაც კრიტიკულად არის გაწყობილი რომელიმე არასამთავრობო ორგანიზაცია გადაწყვეტილებების მიმართ. Ეს არის დასტური, რომ ქართული ოცნება არ აპირებს პროცესი იყოს ინკლუზიური. Არამედ აპირებს, რომ მხოლოდ საკუთარი თანამოაზრეები ყავდეს ამ პროცესში და საკუთარი ერთპარტიული შეხედულებით მიიღოთ გადაწყვეტილებები. Ეს არის სახიფათო, ეს არის ქვეყნის ინტერესების წინააღმდეგ გადაწყვეტილების ნაბიჯი. შადრიშვილთან დაკავშირებით, გუშინ თუ გაეცანით მისტერებს, მას საკმაოდ მძიმე პრობლემები წარმოქმნა შვეიცარიას ზოგადად და ყველა ინსტიტუცია ამერიკის ჩარევაში დაადანაშაულა. ასევე პარალელი გაუძლებს Americii probleme sunt cea mai mare problemă. Puțin mă gândesc în etiopia, că v-aș fi zis că nu știu ce trebuie să fie americii să Cartul este mic, dar are o smisnă, ba, am fost să-i zic că aș vrea să egrețodă bulița sub deputată, tu, cartul este Dăm tavari interese, Taizuan, Bizina Ivanișului, finanțele და Bizina Ivanișului, poziție. Sam Cuharo, da, se tiri aloba, vezi cu ranași, teli cartul este mai mic, scoada scopurtebit, da, greco de bule expertebit, stilops, da, sau lece, taudas hmit, Kremlis propagandistului, metodebit, sazugadoiba și gacinos, șekitvabi. Sazugadoibis, zirta din ațări, ciueni, მოსახლეობის უმრავლესობა მხარს უჭერს დასავლურ ინტეგრაციას, მხარს უჭერს ჩვენს ევროპელ და ამერიკელ პარტნიორებს, როგორც გარანტს ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოების და კეთილდღეობის და ამიტომ ასეთი ტიპის წერილები, ასეთი ტიპის თავდასხმები ვერანაირ შედეგს ვერ მიაღწევს. ილჩ საჩერებს, თუ თვით საჭიროებს, რომ აი საკონცერტო დონეზე დიპლომატმა, როგორც მაგალითად ელი ბეგნან მოუპასუხა ჩვენი პარტნიორები, არა შეიძლება რომ ყველაფერს უსაუბრო, ჩვენი დასავლელი პარტნიორები ამ პროცესს შეშფოთები გადევნებენ თვალს და ხედავენ, რომ ქართული ოცნების მთავარი მიზანი არის ანტიდასავლური კამპანია და მთავარი მიზანი არის ამ კამპანიით დაიცვას ასეთulis ქართული ოცნება, ბიძინა ივანიშვილის ქონება და ფინანსები. Da, ეს არის პირდაპირ მიმართული ქვეყნის ინტერესების წინააღმდეგ და რა თქმა უნდა, როდესაც ქვეყნის ინტერესების წინააღმდეგ მოქმედებს ხელისუფლება, ამაზე კომენტარი და რეაქცია ექნება ჩვენს პარტნიორს, რომელმაც უდიდესი ენერგია ჩადო იმაში, რომ ეს ქვეყანა დასავლური კურსით მყარად იყოს დასავლურ გზას. შვეიცარიის Thank you.
მე არ მომისმენია ჩემი კოლეგის ზურა ჯაფარიძის ინტერვიუ და ეს ცნობები ამიტომ ვერ შევაფასებ. იყო მხოლოდ ერთს. პროტესტი არის კონსტიტუციური ფორმა გამოხატვის ისევე როგორც აქციები არაერთხელ გინახავს ამ ქვეყანაში. ჩვენს მოქალაქეებს აქვს უფლება გააპროტესტონ, მიიღონ მიტინგებში მონაწილეობა, ეს არის ნორმალური პროცესი. Manam sanam es magaram imaze laparaki rom magalitad imaze saubari rom archenebi darzava es khelisupleba an archenebi ar gunda es ari arastori amz arasus ar davetapobi es khelisupleba iseve rogorc sine khelisupleba tsava archenebis gzit da chveni mokhalakebis maksimaluri aktivobit archenebis sakhelzipo departamentis angazhi chveni mokhalakebis formas gaachne.